Profesor Shabatia Ratsnishnavs imasrom chven kiberhigienadze akhali dghisa da sabanko asotsiatsias ertoblivi rubrika izvnebs shemoguertsda Levan Gogoladze sakartvelos sabanko asotsiatsia ACG-s mimartulebis koordinatori romelis gvesaobreba temaze mgradi dafinanseba da sabanko sektoris roli dila mshvidobisa da madloba rom dinda chvetan khart am mishnoloban temaze unda gvesaobreba Nandulad zalian mishnoloban tema da memgoni qualoferi unda davitsqot ganmartebit imtoron qualani ar var targi specialistebi da gvjerteba adamianuri martebi da gasagebi enit agvexsnat ეს ყველაფერი ასე რომ ველოდებით თქვენგან განმარტებას იმის შესახებ რას ნიშნავს მდგრადი დაფინანსება და რა უნდა ვიცოდეთ ზოგადად ამ თემის შესახებ. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Მინდა აღვნიშნო რომ ბევრი განმარტება არსებობს ამასთან დაკავშირებით, თუმცა მე შევეცდები რომ მაქსიმალურად ისეთ ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებელ ენაზე არა ტექნიკური ტერმინოლოგიით განმარტო თუ რას ნიშნავს მდგრადი დაფინანსება. ესე იგი მდგრადი ფინანსები ეს არის ისეთი ტიპის დაფინანსება, რომელიც ახდენს გავლენას სოციალურ და ეკოლოგიურ ასე ვთქვათ საკითხებზე იმგვარად, რომ მან ხელი არ შეუშალოს ბუნებრივ და სხვადასხვა ისეთ ასე ვთქვათ ცვლილებებს, რომელიც ხელს შეუშლის როგორც ჩვენ თაობას, ასევე მომავალ თაობას, რომ უზრუნველყოფილი იქნას ბუნებრივი რესურსებისა და ასევე იმ გარემოს შენარჩუნება, რომელიც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ მსოფლიომ გააგრძელოს არსებობა. მდგრადი დაფინანსება ეს ისეთი ტიპის საინვესტიციო გადაწყვეტილებებს გულისხმობს, რომელიც მხოლოდ ფინანსურ ფაქტორებს არ ითვალისწინებს. ანუ აქ მხედველობაში უნდა მივიღოთ ასევე გარემოს დაცვითი და სოციალური საკითხები. ანუ ესე რომ ვახსნათ მარტივად, მხოლოდ ფინანსურ მოგებაზე არ უნდა იყოს ორიენტირებული ეს გადაწყვეტილება, არამედ უნდა მხედველობაში იღებდეს სოციალურ და ეკოლოგიურ საკითხებს. მაყურებისათვის ამ საკითხის აქტუალობა, რომ უფრო ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად წარმოვაჩინოთ, მცირე შესავალს გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით, რომ არსებობს ესეთი ტერმინი, ალბათ გლობალური დათმობა ყველას გესმის თუ რას ნიშნავს, გაგვიგია, და არსებობს ესეთი ხელშეკრულება, პარიზის შეთანხმება ქვია, 2015 წელს დაიდო ეს შეთანხმება. ამაში ჩართული იყო მსოფლიოს ყველა ქვეყანა, თითქმის 193 ქვეყანას აქვს ამ ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი, რომელიც ფარავს გლობალური დათბობის საკითხებს და კლიმატის ცვლილების გავლენას ჩვენზე. ეხლა რას გულისხმობს ეს ხელშეკრულება? ძალიან ისეთი მარტივ მაგალითს მოვიყვან. ეხლა მაგალითად 2022 წლის მაჩვენებლით დედამიწის ზედაპირზე ტემპერატურა სადღაც 1 გრადუსი ცოტა უფრო მეტით, უფრო მაღალი იყო ვიდრე მაგალითად წინა საუკუნის დასაწყისში, პრეინდუსტრიულ პერიოდს უწოდებენ. ასევე შეგვიძლია იგივე მაჩვენებელი შევადაროთ წინა საუკუნის ბოლოსკენ, მაგალითად 1981 წლის მაჩვენებელთან არის შედარებული და დაახლოებით 0.75 გრადუსით არის გაზრდილი ტემპერატურა, და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ რისკებს ბადებს და შეშფოთებას იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ტემპით თუ გაგრძელდა, ამას შესაძლოა გამოიწვიოს უკვე შეუქცევადი პროცესები კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით და რისკის ქვეშ დააყენოს მსოფლიო. სწორედ ამიტომ ეს ხელშეკრულება განსაზღვრავს ამ პარიზის შეთანხმებით განისაზღვრა გრძელვადიანი მიზანი, რომ 2050 წლისთვის ამ ზრდამ, ტემპერატურის ზრდამ არ გადააჭარბოს 2 გრადუს როგორც მინიმუმ, ხოლო სასურველ შედეგად არის აღებული 1.5 გრადუსი. ამიტომ აი ამ შეთანხმების მიზანია სწორედ, რომ მხარეები, ესე იგი ქვეყნები, ჩაერთონ ამ კლიმატის ცვლილებით გამოწვეულ ეფექტებთან ბრძოლაში და ამის ისათვის მოახდინოს საკმარისი ფინანსური რესურსების მობილიზება. სწორედ ეს არის ეს მდგრადი ფინანსები, რასაც ვამბობთ, სწორედ ეს არის, რომ აი ამ მდგრადი ფინანსების მობილიზებით გადაიჭრას ეს საკითხი. კი ბატონო, მდგრად განვითარებას შევეჩვიეთ ამ ტერმინს უკვე. მდგრადი როგორ არის დაფინანსება? ამასაც ნენელა ასე ვთქვათ მკვიდრდება, თუმცა მე ახლა ვისაუბროთ უშუალოდ რა ეტაპზე ვართ ამ მიმართულებით, აი მდგრადი დაფინანსების კუთხით და სხვა არის სამუშაო. კი. ბატონო,
პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ საქართველოსი ამ დგადი და ფინანსების და ეს ESG მიმართულებით შემოკლებით ESG ქვია ეს არის გარემოს დაცვითი სოციალური და მართლობიტი საკითხები ამ მიმართულებით საქართველოსი აქტიობებს როგორც პოლიტიკურ ასევე იმპლემენტაციის დონეზე ესე ვთქვათ კურირებას და ზედამხედველობას უწევს საქართველოს ეროვნული ბანკი ამ პროცესში საბანკო სექტორიც ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ ჩართული სწორედ ამ ძალისხმევის შედეგად რასაც ეროვნული ბანკი და თვითონ თლიანობაში ქვეყანა ეწევა ეს არის ის რომ საქართველო იმყოფება წამყვან ქვეყნებს შორის განვითარებად ქვეყნებს გულისხმობ ოღონდ და არის სულ არის ხუთი კალათა ანუ ყველაზე დაბალი პირველი და ხუთი ყველაზე მაღალი ჩვენ ვიყოფებით მეოთხე კალათაში საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 2019 წელს ასევე შეიმუშავა მდგრადი დაფინანსების ასე ვთქვათ მგზამკვლევი ასევე ტაქსონომია შეადგინა ეს ცოტა ისეთ ტექნიკური ტერმინი ამიტომ განმარტავ ესე იგი ეს არის ეგრეთ წოდებული კატალოგი სადაც არის ჩამოყალიბებული კრიტერიუმები რომ ყველა ბაზრის მონაწილემ ერთი და იგივე სახელი დაარქვას მაგალითად არის მწვანე სესხი რომ სხვადასხვა ინტერპრეტირება არ იყოს ერთი ბაზრის მონაწილე რაღაცას ეძახ ის წვანე სესხს მეორე რაღაცას და ეს შემდეგ იწვევს დაუშვებელ მონაცემების დამახინჯებას რაც დაუშვებელია ამიტომ ამ ტაქსონომიით ეს საკითხი გადაიჭრა 2023 წელს ანუ წელს ჩაეშვა ეს პროექტი და უკვე მიმდინარეობს ასევე მთელი რიგი სხვადასხვა პროექტები არის ქვეყანაში რომელიც და საბანკო სექტორში რომელიც ასევე ასოციაციაც არის აქტიურად ჩართული მდგრადი დაფინანსების მიმართულებით როდესაც კითხულობ თუ სად იმყოფება საქართველო ამ კუთხით გლობალურ რუკაზე საინტერესო ასევე გავაჟღეროთ გარკვეული ესეთი მონაცემები ცოტა ტექნიკურ ტერმინოლოგიას გამოვიყენებ მაგრამ შევეცდები რომ გასაგებად ავხსნა ესე იგი რამდენიმე წუთის წინ ვახსენეს გლობალური დათბობა მაგრამ კითხვა ალბათ იბადება აი მაყურებელს დაუჩდება კითხვა რომ საიდან რატომ ჩდება რატომ ხდება ეს გლობალური დათბობა რაღაცა იწევს ამას რა იწევს ამას ამას იწევს ეგრეთ წოდებული სათფური გაზების ემისიები ატმოსფეროში, რომელიც გამოიტყორცნება და ეს ძირითადად ისეთი სექტორებიდან ხდება, როგორიც არის მაგალითად სამშენებლო სექტორი, ტრანსპორტი, მრეწველობა, სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა და ასე შემდეგ. ანუ იქ სამუშაო პროცესები, რაც ამ სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც თავის საქმიანობას ეწევიან, სწორედ მათი ჩართულობით ხდება ეს გამოფრქვევა და აქედან გამომდინარე იწვევს ეს ყველაფერი იწვევს გლობალური ტემპერატურის მატებას. ეხლა რატომ მოვიყვანე ეს მონაცემი, იმიტომ რომ სად იმყოფება საქართველო ამ კუთხით, მისი წილი ამ გამოყოფილ ემისიებში მსოფლიო ასე ვთქვათ მასშტაბით ძალიან მცირეა 0.04%-ია, თუმცა საქართველოს აქვს აღებული პირობითი ვალდებულება, რომ 2030 წლისთვის ამაჩვენებლას 50%-ით შეამცირებს. ხოლო უპირობო ვალდებულება, ანუ აუცილებლად შესაძლებელი არის 35%-ით შემცირება. და ასევე უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ საქართველოს საბანკო ასოციაცია ძალიან ბევრი გეგმა და ინიციატივა აქვს უახლოეს მომავალში იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს საქართველოს მდგრად განვითარებას. თქვენ ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ლევან გოგოლაძე იყო ჩვენთან ერთად და სწორედ ისაუბრობდა ახალი დღის პირდაპირ ეთერში.